ადამიანმა რამდენიმე გადასწყვეტის მერე აღნიშნა, რომ მე კითხვის დროს სათვალეს უკვე აღარ ვხმარო, რომელიც კი არის შაქრიანი დიაბეტიკი, არის ინსულინით დამოკიდებული, მაგრამ აღნიშნა, რომ ეს რო მანძილზე გავლა, როდესაც დაახლოებით 300-400 მეტრის მერე ჰქონდა აბლიტერირებული ათეროსკლეროზი და უჭირდა, უნდა შეესვენა, რომ ეს გაიზარდა გავლის მანძილი. ადამიანმა აღნიშნა, რომ ფეხები გაუთბა. ეს რას ნიშნავს? მაგას ყველა აღნიშნავს. ოზონოთერაპია არ არის მსხვილ სიზარღვებში, თქვა თრომბის დამშლელი. ამას ვერ აკეთებს, მაგრამ მიკრო სიზარღვებში, რასაც ქალბატონო ნონომ კარგად აღნიშნა, რომ ხდება კოლატერალული ქსელის კარგად გაშლა და ხდება ამ ქსელის აღდგენა, რაც ხელს უწყობს ორგანიზმის სისხლის მომარაგების გაუმჯობესებას. ტროფიკის აღდგენა. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ნებისმიერი ქსოვილი ღებულობს მეტ ჟანგბადს. ანუ რახან ღებულობს მეტ ჟანგბადს, მისი სიცოცხლის უნარიანობა იზრდება.